ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი განსხვავებული ლოკაციიდან პარასკევი დღე და სტუმრების ვინაობა, რომელსაც ანონსის საშუალებით შევიტყობთ. ქალების ნარატივი განსხვავებული ლოკაციიდან, ყოველი პარასკევი კომფორტული გარემოდან, ტრადიციულად გემოვნებიანი ნარატივით. აქტუალური თემებით: Global Benefits Georgia's გენერალური დირექტორი ნინა კობახიძე, ლელა ლომიძე, დერმატოლოგ-ვენეროლოგი და თეა დარჩია, ქორეოგრაფი, სტუდია პრიმის დამფუძნებელი პარასკევის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. პარასკევის პირველი სტუმარი Global Benefits Georgia's გენერალური დირექტორი გახლავთ ნინა კობახიძე, რომელსაც მივესალმებით და ძალიან დიდ მადლობას გადავხდით ბუნებრივია გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ყოველთვის გვახარებს თქვენი ენერგეტიკა, თქვენი სამუშაო მიმართულება, გამოცდილება და ის მაგალითი, რომელიც გვჭირდება ნებისმიერ დროს. რამდენიმე ხნის წინ ნინამ საუბრობდით ჩვენი პროექტის ფარგლებში, ნინამ დატოვა საჯარო სექტორი და კვლავ გადაინაცვლა ბიზნესში. დღევანდელი გადმოსახედიდან რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს მორიგ გადაწყვეტილებაში? მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სწორ დროს სწორი გადაწყვეტილება მივიღე ამ პროცესისთვის. მე საკმაოდ დიდი ხანი მემზადებოდი, ანუ ჩემი მრავალწლიანი გამოცდილება კერძო სექტორში მაძლევდა ამის ამბიციას, რომ უფრო მაღალი პოზიციიდან საკუთარი ბიზნესი მქონოდა სადაზღვევო ინდუსტრიაში და ზუსტად აღმოჩნდა, რომ ერთი წლის წინ ზუსტად ამისთვის ვიყავი მზად, რომ ეს რადიკალური გადაწყვეტილება მიმეღო საკმაოდ საინტერესო სამსახურიდან. მე ვფიქრობ, რომ მთავრობის ადმინისტრაციაში ჩემი მხრიდან მაქსიმალური შევძელი, თუმცა ბევრიც შეიძლებოდა რომ გამეკეთებინა, თუმცა იმ დროს და იმ მომენტში ყველაზე სწორი გადაწყვეტილება მივიღე, რა თქმა უნდა, ამაში დამეხმარა ჩემი პარტნიორების, ესე ვთქვათ, იმ მომენტისთვის მოჭარბებული და დაჟინებული სურვილი, რომ უკვე იმ დროს კომპანია დაგვეფუძნებინა და მე ვფიქრობ, რომ ყველა მიმართულებით ჩემი პასუხისმგებლობა გადავანაწილე თანაბრად და ეხლა ამ გადასახედიდან, როდესაც შენ კომპანიას აწყობ, ეს კიდე განსხვავებული ადრენალინია და განსხვავებული ბიზნეს გრძნობა და კომპანია, რომელიც 4 თვეში საკმაოდ მაღალ შედეგზე და მაღალ დიდი ნაბიჯებით მივდივართ, გაცილებით უფრო დიდ დარწმუნებას მაძლევს საკუთარ თავში, რომ ესე იგი ეს იყო სწორი, სწორ დროს, სწორ ხალხთან ერთად. მეც მოგცემთ აქედან მოტივაციას ნამდვილად სწორი გადაწყვეტილება, სადაზღვევო კომპანია 36 წლიანი გამოცდილებით, თუ არ ვწდები ნინა, რომლის დედა კომპანია ამერიკაშია, თუმცა მანამდეც იყო სადაზღვევო სფერო თქვენს პირად სამუშაო არეალში, რამ განაპირობა ისევ დაზღვევის ინტეგრირება თქვენს ცხოვრებაში, ახალი ხელწერის შემოტანა სადაზღვევო ბაზარზე საქართველოში. ზოგადად ეს ძალიან სპეციფიური ბიზნესია. ჩვენ ჯერ კიდევ 2003 წელს, როდესაც ძალიან ჩვეულებრივი გაყიდვების მენეჯერის პოზიციით დავიწყე ამ სფეროში მოღვაწეობა, პრაქტიკულად იმ დროს იწყებოდა საქართველოში ამ სექტორის განვითარება. პრაქტიკულად დღეს უფრო გამოიკვეთა ის კონტურები, რომელთაც უნდა განვითარდეს დაზღვევა, ზოგადად დაზღვევის განვითარების გარშე ქვეყნის ეკონომიკა ფიზიკურად შეუძლებელია რომ განვითარდეს და ეს პირდაპირ არის კავშირში ქვეყნის რეფორმირებასთან და განვითარებასთან და საკმაოდ ესეთი მრავალწლიანმა გამოცდილებამ, შემდეგ უკვე ჩემი მეორე კომპანიის ვილის თავერ ვატსონის ესე ვთქვათ შეჩართულობამ განაპირობა ის, რომ ერთ-ერთმა ჩემმა დამფუძნებელმა ვილის თავერის დღეს ის ერთ-ერთი ცნობილი ფრანგი ბიზნესმენი გახლავთ, მითხრა, როდესაც მთავრობაში გადავდიოდი, რომ დაზღვევიდან დიდხანს ვერ მიდიან და დაიმახსოვრე ეს სიტყვები და როდესაც ეს საკითხი დადგა და როდესაც მე ესე ვთქვათ Global Benefit-თან და GIG-სთან ერთად ეს პროექტი დავიწყეთ, მის უმახსენებოდა პატრიკის სიტყვები, რომ ნამდვილად ვერ წავედი, ანუ ვერ მოვწყდი ამ სფეროს, თან განვითარების ეტაპია, ანუ ეს არ არის სფერო, რომელიც ბოლომდე განვითარებია. მე მიყვარს ხოლმე საქმეები, სადაც ვთქვათ ასაშენებელი დანგრეული ასაშენებელია და პირიქით. და შემდეგ შედეგი ტკბობა. და შედეგით ნუ რაღაცა როგორ ვითარდება სადაზღვევო ბაზარი საქართველოში? სადაზღვევო ბაზრის განვითარების საინტერესო ეტაპი იწყება სავალდებულო პასუხისმგებლობის დაზღვევის პროცესით, სადაც დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური ძალიან აქტიურად არის ჩართული. ნუ ზოგადად მსოფლიო ტენდენცია ისეთია, რომ ამ რისკების დაზღვევის გარეშე ქვეყანა ვერ ვითარდება და ვერ მიდის წინ და მე მგონი გადავდივართ უკვე იმ ეტაპზე, როდესაც თქვათ სანდო კვალიფიციური ფინანსურად მდგრადი სტაბილური და
თანამშრომლებით, კვალიფიციური თანამშრომლებით დაკომპლექტებული კომპანიები მოახერხებენ იმ დობის მოპოვებას, რომელიც მოსახლეობას ასე მეტად ჭირდება. აი ნდობა ახსენეთ, ნინა, აი ამ გადმოსახედიდან, ნამდვილად მაღალია ცნობიერება უკვე ამ თვალსაზრისით. ძალიან ჩვენთან განვითარდა, როგორც გითხარით, თუმცა ეხლა გაზრდილია მეტნაკლებად, აქაც დაზღვევა არის ნდობა თავიდან ბოლომდე, ანუ შენ რომ მომავალში რაღაც დაგემართება, მე შენს გვერდით ვარ ფინანსურად და მორალურად. აი ეს არის ის მარტივი ბიზნეს ფორმულა, რომელთაც სადაზღვევო ინდუსტრია ფუნქციონირებს. შესაბამისად, არა მხოლოდ კომპანიის და ფინანსური სტაბილურობის მიმართ უნდა ქონდეს მოსახლეობას ნდობა, არამედ იმ ადამიანების მიმართ, ვინც იქ მუშაობს, იმ დამფუძნებლების მიმართ, ვინც იქ არიან, ერთი ხელანაზღაურებული ზარალი ზუსტად არის ის ნდობის განგრძობითი მესიჯი, რომელსაც კომპანია უტოვებს მოსახლეობას. ჩვენ გვქონდა რაღაც პერიოდები ამ ინდუსტრიაში, საქართველოს გვქონდა ცოტა რთული პერიოდები არაერთმა სადაზღვევო კომპანიამ გაკოტრებულმა და ასე შემდეგ ცუდი მესიჯები დაუტოვა მოქალაქეებს, თუმცა დღეს მინდა თქვა, რომ ინდუსტრია მეტნაკლებად მზად არის იმისთვის, რომ ახალ ეტაპზე გადავიდეს და ნამდვილად სწორი მოლოდინებით შეუქმნას მოსახლეობას ის განწყობა, რომ ამ ადამიანებმა უბრალოდ გადმოგვაბარონ რისკები, რომლის მართვაც თვითონაც გაუჭირდებოდათ, როგორც ფინანსურის, ასევე სამედიცინო და სოციალურის და უბრალოდ ანდონ მათი რისკების მართვა უფრო პროფესიონალურად. ახალ პროდუქტებზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ნოვატორია Global Benefit Georgia ძალიან ბევრ მიმართულებაში, ამაზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას. თუმცა სანამ პროფესიულ გზაზე, ახალ საფეხურზე ახვედით, ნინა, ბევრი საინტერესო პროექტი განახორციელებთ, მათ შორის საჯარო სექტორში, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. რა არის ნინა კობახიძის მთავარი მიღწევა, რომლითაც დღესაც ამაყობს საჯარო სამსახურის გულისხმობ ამ შემთხვევაში? იცით, საკმაოდ ბევრი მიღწევები გქონდა, ძალიან გამიჭირდება და რთულია, რომ გამოვყოთ კონკრეტული მიზნები. ჩვენ გავაკეთეთ ფორმირება, მთლიანად შევცვალეთ მთავრობის ადმინისტრაციის მოდელი, კონსტიტუციაც ამას გავალდებულებდა. არაჩვეულებრივი ახალი კადრებით დაკომპლექტებული სრულად ევროპული მოდელით აგრძელებს დღეს ეს სტრუქტურა მუშაობას. მომსახურების სააგენტოს დღესაც რა შევდივარ, ის არის დაახლოებით 5 წლით გავუსწარით იმ პროცესებს, რომელიც შეიძლებოდა რომ ძალიან ნელა წასულიყო განვითარება, თუმცა დღეს ყველა მოდული აქვს ამოქმედებული ამ სტრუქტურას. განსაკუთრებული მიღწევა პირადად ვამბობ ხოლმე ამ წარმატებას ირაკლისთან, შემდეგ უკვე გიორგისთან ერთად, სოლიდარობის ფონდის არსებობა 500 ბავშვი პრაქტიკულად გამოგვლიჯეთ სიტყვის ხელიდან იმის გამო, რომ ეს ფონდი არსებობს. განათლების საერთაშორისო ცენტრი, სადაც 300-მდე ჩვენი ძალიან წარჩინებული სტუდენტი წასულია, დაბრუნდება და დღეს ახლა მეც უკვე ჩასაფრებული ვარ, როდის დაბრუნდებიან ეს ბავშვები, რომ ჩვენ კომპანიაშიც შევთავაზო მათ პოზიციები. საჯარო მმართველობის რეფორმა, არაერთი მცირე და საშუალო პროექტი, რომელიც ჩვენ ერთად განვახორციელებთ, მე ვფიქრობ, რომ ეს 3 წელი იყო ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოწვევა, როგორ შეიძლება დაისახო, მიაღწიო და შეასრულო რაღაც კონკრეტული გეგმები, რომლის პროფესიულ კომპეტენციაშიც მე უნდა ვყოფილიყავი და არაერთი ძალიან წარმატებული ვიზიტი, რომელსაც მოყვა ვიზა ლიბერალიზაცია, რომელსაც მოყვა ასოცირების ხელშეკრულება, თავისუფალი ვაჭრობა სხვადასხვა ქვეყნებთან, ამ ყველაფრის ნაწილი ვიყავი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე მომეცა იმ საშუალება, ამ საკმაოდ დიდ და სერიოზულ შეხვედრებზე ყოფილიყავი ერთ-ერთი რიგითი, ესე ვთქვათ, დამსწრე და ასევე რაღაც კონკრეტული წვლილი შემეტანა ამ კონკრეტულ შეხვედრებში. შეხვედრა აღნიშნეთ, ალბათ არაერთიც მოგიწიეთ სხვა ინტერვიუში ამის გახსენება, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ პრეზიდენტთან შეხვედრა გავიხსენოთ. ხო, ძალიან საინტერესო იყო. ნარატივით გავაცოცხლოთ. რა შთაბეჭდილება და ინსპირაცია მოგცეთ სწორედ ბარაკ ობამასთან? ეს ყველაზე ემოციური შეხვედრა იყო, გამომდინარე იქიდან, რომ პირველი ვიზიტი იყო ჩვენი, ირაკლი ღარიბაშვილი ახალი გადასული იყო პრემიერ-მინისტრი და ჩვენი პირველივე ვიზიტი დაიგეგმა ამერიკის შეერთებულ შტატებში. არ ვაჟღერებდით, რომ შეხვედრა შედგებოდა ბარაკ ობამასთან, ეს იყო ოფიციალური ვიზიტი ვიცე-პრეზიდენტთან, ბაიდენთან, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა პროტოკოლიდან გამომდინარე დეტალურად ვიცოდით, როდის უნდა შემოსულიყო პრეზიდენტი შეხვედრების კაბინეტში. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური დღე ჩვენთვის, ანუ мотиваციის მომცემი დღე ჩვენი ხელისუფლებისთვის იმ დროს, როდესაც ამერიკის პრეზიდენტმა თავის რაღაც არაჩვეულებრივი ქარიზმით და შემოვიდეთ თუ არა, მე მახსოვს, რომ სამართლის საგარეო საქმეთა მინისტრი მისი მოადგილე, ყველას ერთნაირი ემოცია აღმოხდა, იმიტომ რომ მართლაც ხელა ენერგეტიკა მოდიოდა მისგან. თუმცა მისი მხრიდან გაჟღერებული საქართველოზე დეტალები, თუ როგორ იცის, თუ როგორ ვითარდება ეს ქვეყანა
ქვეყანა და მისი მხრიდან გაჟღერებული ესე ვთქვათ ჩვენი მდგომარეობაში შემოსვლა, ჩვენი მეზობლების ვთქვათ რუსეთთან ახლო მჭიდრო ესეთი რუსეთის სამეზო გეოგრაფიული მდებარეობის გამო და იმ პრობლემების გამო რაც ჩვენ გვქონდა და მისი ზედმიწევნით ცოდნა მის მიერ ეს იყო ჩვენთვის ძალიან ესე ვთქვათ მუშაობა რო იგრძნობა ანუ ჩვენი მხრიდან ესე ვთქვათ მიწოდებული სწორი ინფორმაცია თუმცა ხა იქ კონფიდენციალური შეხვედრა იყო ბუნებრივი ამ დეტალების გაჟღერების უფლება არც მაქვს მაგრამ მახსოვს იქიდან რომ გამოვედით მე მქონდა შეხვედრა მილენიუმის 10 წელს გამოწვევის ფონდის ხელმძღვანელთან და ყველა იმდენად ემოციაში ვიყავით რომ ბოლოს მარტო მე და პრემიერ-მინისტრი წავედით ამ შეხვედრაზე გამომდინარე იქიდან რომ ნამდვილად ძალიან დატვირთულები და ყველაზე სწორი მესიჯი ყველაზე საინტერესო მესიჯი რაც მე 3 წელი გაყვა იყო როდესაც მან ახსენა რომ 24 საათის განმავლობაში 7 დღის მანძილზე შეგიძლიათ დამირეკოთ ყველა იმ საკითხზე რაც თქვენ დაგჭირდებათ ნუ ეს იყო პირდაპირ პრემიერისთვის გადმოცემული მესიჯი და მოკლედ მე სულ ამბობდი მე არაერთხელ შევხვდით მას სხვადასხვა კონფერენციებზე ხააგაში იყო შემდეგი შეხვედრა მე სულ ამბობდი რომ მასთან შეხვედრის მერე ნამდვილად უკვე ყველა სხვა ესე ვთქვათ ლიდერთან შეხვედრა იყო ჩვეულებრივი ამბავი უკვე ჩვენთვის ასე რომ საკმაოდ წარმატებული სამწლიანი საგარეო პოლიტიკა განვახორციელეთ და ეს პრაქტიკულად დაგვიგვინდა ყველა იმ ხელშეკრულებით რომელიც დღეს ქვეყანას აქვს. და დღეს სახეზეა ორ პრემიერთან მოგიწიათ მუშაობა ირაკლი ღარიბაშვილთან და გურიკაშვილთან ამდენის მენეჯერებისგან. თავარი რაც შეიძლება ისწავლო და შემდეგ უკვე საკუთარ გამოცდილებას. ორივე არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, არის უბრალოდ ორივესთან იყო ძალიან კომფორტული მუშაობა. ზუსტად იცოდნენ რა კონკრეტული სახის დავალებები უნდა მოეცათ და როგორ უნდა შეგვესრულებინა. აბსოლუტურად ადამიანური განწყობებით ხდებოდნენ იმ დაბრკოლებებს, რომელიც ჩვენ ხდებოდა ამა თუ იმ დავალების თუ ამა თუ იმ რაღაც პოლიტიკური პროცესების მართვის დროს და ძალიან საინტერესო იყო ორივესთან მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ მე არ მახსოვს იდეა, რომელიც გაგვიჟღერებია, ეს ეხება ერთხელ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პრობლემის მოგვარება. ოღონდ რა თქმა უნდა მდგრადად, ეს არ არის ჩვენი ინიციატივა არ იყო, რომ ერთჯერადად მოვაგვაროთ პრობლემა, არის დღეს რაღაც საკითხები, რომელიც არ ჩანს შეიძლება. თუმცა არის ზუსტად ვიცი, რომ ის საკითხი დამუშავებული დევს და ორივესთან ძალიან კომფორტში ვიყავი, როდესაც თქვა მე ზოგადად მიყვარს ახალი იდეებით რაღაც კონკრეტული საკითხების მოგვარება, ძალიან კომფორტში ვიყავი. კომფორტში ვიყავი, რომ მე არ მახსოვს მეთქვას, რომ აი ესე ჯობია, ისე გავაკეთოთ, ეს შევქნო და პირიქით მათი მხრიდან მოდიოდა, რომ აი ეს თუ თქვა უფრო ღრმად მოაგვარებს საკითხს და ყოველთვის მოგყვებოდნენ გუნდს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პრემიერ-მინისტრი, როდესაც მუშაობდა ამ ხელა ესე თქვა პასუხისმგებლობა და ამ ხელა სტრესის ქვეშ ხარ ყოველდღიურ რეჟიმში. მათი ეს ადამიანური დამოკიდებულება და განწყობა და ამიტომ ჩემთვის ყოველგვარი ნეგატივი არის ხოლმე გვერდზე გადადებული, როდესაც პერსონალურად იცნობ ადამიანს და ნებისმიერ კრიტიკას ძალიან მძიმედ აღვიქვა, ამაზე სულ მე დავებიან ხოლმე ჩემი მეგობრები, არ შეიძლება რა თქმა უნდა პოლიტიკაა, კრიტიკაც უნდა მიიღო, თუმცა როდესაც კრიტიკას ვიღებდი, ყოველთვის ვცდილობდი რომ აი რაღაცა გამერკვია და ამეხსნა რომ ეს არ არის და ეს მათგან არ არის. კინო თუმცა საქმიანად, ანუ ვცდილობდი ყოველთვის რომ გამემუხტა ესე ვთქვათ. ამიტომ მართლა ნამდვილად მადლიერი ვარ. ნინა კობახიძის პროფესიულ გზაზე ვიტყოდი ასე დაუბრუნდეთ თქვენ საყვარელ სფეროს, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. Global Benefit Georgia-ს ახალი პროექტები 4 თვის განმავლობაში მიღწეული პროექტები, რომელზეც უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ. ყველაზე საინტერესო რაც მოხდა, ეს გახლავთ რომ თვითონ იცით პროდუქტი არის საერთაშორისო ჭრილში, ანუ თუ დღეს ყიდულობს სამეცნიერო საქართველოში, შენ იცი რომ ჩვენ კომპანიაში შეთქმულა, შენ იცი რომ ყველაზე რთული რისკები როგორც არის სტაციონარული შემთხვევები და ამბულატორიული მომსახურება ნებისმიერ ჩვენს 1000-მდე მსოფლიოს პროვაიდერ ქსელში შეგიძლია მიიღო მომსახურება. ნუ რა თქმა უნდა, ხა ეს არ არის ძალიან ხშირი ადამიანები ყოველდღიურ რეჟიმში ვერ დაფრინავენ სამედიცინო მომსახურების მისაღებად, თუმცა გამომდინარე რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი გვაქვს და IAP ფრენების პროექტით წარმატებით განვახორციელეთ, უკვე ხელმისაწვდომი გახდა ევროპის სხვადასხვა სამედიცინო მომსახურების მიღებაც. პრაქტიკულად ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვართ ფინანსური ინსტიტუტი და არ ვართ სამედიცინო ქსელი, დავიჭირეთ საქმე ყველაზე მაღალი ხარისხის პროვაიდერ კლინიკებთან, ისეთ როგორც არის Mediclub, ინტერკლინიკა, CITO და ასე შემდეგ, თუმცა თავისუფალი არჩევანი მივეცით ყველა ჩვენს დაზღვევას. ნუ ძალიან ამაყივარ დღეს რომ PricewaterhouseCoopers, GIZ-ი, საპარტნიორო ფონდი და ასე შემდეგ ძალიან მსხვილი და საინტერესო კომპანიები ჩვენი დაზღვევით სარგებლობენ და 4 თვეში ხო პერსონალური დაზღვევის მენეჯერების ფუნქცია და ასევე კრიტიკული დაავადებების დაზღვევის ახალი პროექტი, რომელიც პრაქტიკულად იმდენად ახალია, რომ ადამიანებს ცოტა უკვირთ და უჭირთ გაგება თუ როგორ შეიძლება თვეში $5 $10 ბოდიში დააფინანსო 20,000 ევროიანი ლიმიტით ონკოლოგია,
ონკოლოგია, გულსიცავთა დაავადებები და ასე შემდეგ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმდენად სტატისტიკით ეს ონკოლოგიური დაავადებები ყოველ წელს იზრდება და 30%-ზე ადის, რომ ეს მარტო დაზღვევა არ არის გამოსავალი. ანუ ჩვენ რაღაცნაირად ერთობლივად ეხავ გეგმავთ სხვადასხვა კლინიკებთან ერთად პროგრამას, რომ იქნებ პრევენციულად შეუწყოთ ხელი ადამიანებს და უფრო მივეხმაროთ ამ პრობლემის წინაშე საკითხი. როცა ბევრ სასარგებლო საქმეს აკეთებ ერთდროულად და გეხმარება შენი სამუშაო გამოცდილება, კიბეებს გულისხმობ, რომელზეც ამდენი ხნის განმავლობაში ავდივართ, რა იქნება შემდეგი საფეხური და ნაბიჯი ნინა კობახიძე? ძალიან საინტერესოა, ჯერ რაღაცნაირად ამოსავალი მაქვს, რომ ეს კომპანია წელი დავხუროთ ძალიან ის მშვიდობით და კარგად, როგორც დავგეგმეთ. ალბათ არ გავჩერდებით სხვადასხვა მიმართულებებში, არის რამოდენიმე ახალი ბიზნეს იდეა, რომლის განხორციელების სურვილიც გვაქვს ჩემს მეგობრებთან ერთად, ნინო ზამბახიძესთან ერთად, მათ შორის. და ის საერთაშორისო წვდომა, რომელიც მე ამ 3 წლის განმავლობაში მივიღე და კომუნიკაციები, აუცილებლად მინდა რომ ჩემი ქვეყნისთვის გამოვიყენო, თუნდაც იგივე ბიზნესის ახალი ინვესტიციების საშუალებით. გლობალის წვდომა 36 ქვეყანაში 100,000-მდე კორპორატიულ კლიენტს მოიცავს და ეს ხაზიც მინდა რომ რაღაცნაირად დავაინტერესო ქვეყანაში შემოსასვლელად და ალბათ უფრო საინვესტიციო კუთხით ძალიან აქტიურ პროექტებს განვახორციელებთ. დისღედამჩენია წარმატება გისურვებთ და მოვიკითხო შემდეგ შედეგი აუცილებლად დიდი სიამოვნებით. წარმატებები ძალიან კარგ გადაცემას, უღრმესი ძალიან მიყვარს და უყურებ. ძალიან დიდი მადლობა ნინა, დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის და იმ მოტივაციისთვის, რომელიც მოგვეცით გადაცემის არეალში. ნინა კობახიძე, Global Benefit Georgia's გენერალური დირექტორი, მათ შორის უამრავი რეგალიის მფლობელი, თუმცა ახლა შემოვიფარგლოთ ამით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაკვალოთით. რეკლამის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან მაგძელებთ აქტუალურ და საჭირო თემებზე საუბარს. ლელა ლომიძე, დერმატოვენეროლოგი სტუმრობს ქალების ნარატივის არეალს. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა. არაჩვეულებრივად გამოიყურებით, მინდა აღნიშნო. მე არ ვიცი ეს იმ არაჩვეულებრივი მიმართულებების ცოდნის ბრალია თუ არა, ამას აუცილებლად გამოვიკითხავ, რომ სახის კანი ყოველთვის უნდა იყოს ჯამრთელი. დღეს ბევრს აწუხებს კანის პრობლემები. დამეთანხმებით, კალტონ ლელა, საიდან იბადება პრობლემა? აქვს თუ არა გარემო პირობებს არსებითი მნიშვნელობა? რა თქმა უნდა, კანი ეს ჩვენი გრძნობათა ორგანოა. ეს არ არის ცალკე დამოუკიდებელი ორგანო, ის ჩვენ სხეულს ფარავს და აბსოლუტურად კავშირშია ყველა ორგანოსთან და უპირველეს ყოვლისა კანის დაავადებებზე გავლენას ახდენ შინაგანი პათოლოგიები, ჯამრთელობა, ჯამრთელი ცხოვრების წესი, შემდეგ გარემო ფაქტორები, მიღებული საკვები, აბსოლუტურად კონტაქტში რაც შემოდის კანთან, კონტაქტური ფაქტორებიც მოქმედებს და შინაგანი ფაქტორებიც. უპირველეს ყოვლისა ჯამრთელობა და გენეტიკა განსაზღვრავს ჯამრთელ კანს. გენეტიკას მაინც არსებითი მნიშვნელობა. არსებითი მნიშვნელობა. მომართვიანება თუ გაიზარდა წინა წელთან შედარებით? ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ კანის პათოლოგიები ძალიან ბევრია, მრავალფეროვანია. და ყოველთვისაც არსებობდა პათოლოგიები, რამე განსაკუთრებულ წელს ვერ შევიდა. ხო, ასეთი ეტაპები არ არსებობს, რომ ნაკადი მოდიოდეს. აკნეს პრობლემა ასევე აქტუალური დამეთანხმებით, ლელა დაგვიანებული ვიზიტები თუ ჭარბობს და შემდეგ უკვე პრობლემის უფრო განვითარება და ვთქვათ ასე. აკნე ძირითადად ყველაზე უფრო გავრცელებული პრობლემა ალბათ საქართველოშიც და ყველგანაც, რამე თუ აკნეს ასაკი არის 10 წლიდან თითქმის 50 წლამდე შეიძლება იყოს. ეს ამ დაავადების გამომწვევი ფაქტორი ეს გახლავთ პროპიონ ბაქტერია, რომელიც ცხიმის ჯირკვალში ცხოვრობს, ის გამოყოფს ფერმენტ ლიპაზას. ლიპაზა იწვევს ცხიმოვანი მჟავების მარტივ ცხიმოვან მჟავებამდე დაშლას, რაც შემდეგ უზრუნველყოფს ცხიმოვანი კონგლომერატის წარმოქმნას. აი ეს კონგლომერატი უფრო გასაგებად რო ვთქვათ, შეგობებული ცხიმი წარმოიქმნება, რომელიც ცხიმი გამოიყოფა, ცხიმის ჯირკვალი ცხიმს გამოყოფს თმის ფოლიკულში და ეს გამოყოფილი ცხიმი მერე იწვევს თმის ფოლიკულის დახშობას. შესაბამისად, დათრგუნული თმის ფოლიკულში მიდის ანთებითი პროცესი. მაშასადამე პროცესში ჩაერთვება ცხიმის ჯირკვალიც და თმის ფოლიკულიც. ცხიმის ჯირკვალში სებუმში ცხოვრობს პროპიონ ბაქტერია, რომელიც ამ დროს ძალიან აქტიურია. თმის ფოლიკულში ცხოვრობს ტკიპა დემოდექსი, რომელიც ასევე იწყებს გააქტიურებას. ჩვენ გვყავს კანში კიდევ ეპიდერმალური სტაფილოკოკი და შესაბამისად აი ამ სამი ბაქტერიის მოქმედები და რა თქმა უნდა დასაწყისი მაინც პროპიონ ბაქტერია, აქედან იწყება შემდეგ აკნე დაავადება.
საშიშად ჟღერს ეს ყველა ბაქტერიის ჩამონათვალებით ყოდი. ცოტა უფრო მარტივად რო ვთქვა, ძალიან ცხიმიანი კანისთვის დამახასიათებელი პრობლემაა. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ უპირველეს ყოვლისა მასთან ბრძოლა უნდა გამოუცხადოთ პროპიონ ბაქტერიასაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მას ჩვენ ვერ გავაქრობთ, ის ჩვენი არაპათოგენური ფლორაა. აქ ლაპარაკია, რომ ვებრძოლოთ ცხიმიანობას. თუ არ იქნება საარსებო გარემო ბაქტერიისთვის, თუ არ იქნება მისთვის შესაბამისი გარემო, ბაქტერია ვერ იცხოვრებს, ვერ გამრავლდება და არ იქნება. ამიტომ ცხიმიანობის შემცირება ერთ-ერთი ყველაზე პირველი და მთავარი ნაბიჯია აკნეს მკურნალობაში. წარმომიდგენია თქვენ სემინარებზე რა საინტერესოა დასწრება, თქვენ ექიმების ლოკალური ტრენერი ბრძანდებით, რამდენად საინტერესოა ექიმებთან მუშაობა და რა მთავარ მიმართულებებზე ამახვილებთ ყურადღებას? მე ვმუშაობ მერცის კომპანიაში, სადაც ვკითხულობ გახლავთ ლოკალური ტრენერი საქართველოში, ვასწავლი კოსმეტოლოგებს და ექიმებს, ბოტულინოტოქსინის ფილერების, მეზოთერაპიის, ბიორეპარანტების და სხვათა ქიმიურ შემადგენლობას, აგებულებას, ამ პრეპარატების ისტორიას და შემდეგ მასტერკლასებს ვატარებ, რითაც ვასწავლი სახის კანის აუგმენტაციას, ცხვირტუჩის ნაოჭის გასწორებას, ცხვირის წვერის აწევას, ბოტულინოტოქსინის ნაოჭების გასწორებას, ნიკაპის კორექტირებას, ტუჩების გადიდებას, ну ასე შემდეგ. აი, ვიცი, რაღაცა სასწაულია სემინარზე დასწრება ნამდვილად. არის თუ არა ხშირი შემთხვევები, რომ დერმატოლოგები არასდროს დანიშნულებას აძლევენ პაციენტს და შემდეგ ბუნებრივია რთულდება ვითარება. ну ეს ცოტა მაპროვოცირებელი შეკითხვა. ასეთებიც ხდება, რა თქმა უნდა, ასეთებიც ხდება, მაგრამ ეს არ არის ხშირი საქართველოში. ჩვენ საკმაოდ ჭკვიანი ექიმები გვყავს საქართველოში და ერთმანეთს ვეჯიბრებით და ეს კარგი კონკურენცია, ჯანსაღი კონკურენცია კიდევ უფრო უკეთესებს გვაყალიბებს. თქვენი პროფესიული არჩევანი რამ განაპირობებელია? დახმარების შეგრძნება დაზარალებული საზოგადოების მიმართ? ну ალბათ ერთი ესეც. მე რაღაც ახალი ძიება, ადამიანის აგებულება ჩემთვის ძალიან საინტერესოა. მე ვთვლი, რომ მედიცინა ამოუწურავი თემაა და მე ვთვლი, რომ მედიცინა არის ყველაზე მაღალი დონის განათლება, ყველაზე საინტერესო, რამე თუ შეგიძლია აღწერო ადამიანი როცა ტირის შეგიძლია აღწერო ეს ჰორმონალურად. სიყვარული შეგიძლია აღწერო ოქსიტოცინით. ეს არის ოქსიტოცინის ჭარბი რაოდენობა, რომელიმე კონკრეტული ადამიანის მიმართ გამომუშავებული. ეს შეგიძლია მხოლოდ სამედიცინო განათლების შემდეგ მოახერხო. რამე თუ სამედიცინო განათლება საშუალებას გაძლევს ადამიანი აბსოლუტურად აღიქვა თავისი ჰორმონებით, ტოპ ანატომიით, ფიზიოლოგიით, სხვა თვალით დაინახო. საწყისში ქირურგიით იყავით გატაცებული, როგორც მახსოვს, სწავლის პერიოდში. ეს საიდან მოიკვლიე? ყველა ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, თუმცა შემდეგ უკვე შეიცვალეთ პროფილი ამ მიმართულებით და ასეთი წარმატებაც რა თქმა უნდა უკვე სახეზეა. საქართველოში არის ძლიერი სამედიცინო მიმართულებები, რომლისთვისაც უცხოელები ჩამოდიან სწორედ ჩვენთან. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დერმატოლოგია ის ძლიერი მხარეა დღეს საქართველოში. ალბათ ვერ ვიტყოდით, დერმატოლოგიაში გვყავს კორიფე ექიმები, საკმაოდ წარმატებულები, ჭკვიანი ექიმები, მაგრამ თელი სფეროს ვერ ვიტყოდი, რომ ისეთი ძლიერია, რომ ჩვენთან სამკურნალო სხვა ქვეყნებიდან ჩამოდიოდნენ. ამ სფეროს ალბათ მეტი განვითარება სჭირდება, მეტი დაფინანსება და ხელშეწყობა. საჭირო აპარატურული დერმატოლოგიის განვითარება, მარტო თეორიული ნაწილი არაფერს არ გვეყოფა, ნამდვილად საჭიროა დიაგნოსტიკური ნაწილის განვითარება და აპარატურული დერმატოლოგიის განვითარება. თქვენს მაგალითზე გვჭირდება, ქალბატონო, ეს კითხვა რომ არ დაგისვათ, არ შეიძლება რჩევა, როდესაც ასეთ ლამაზ სახის კანს ვუყურებთ, მე მაქვს საშუალება ახლო მდებარე ადამიანს დავაკვირდე და სწორედ შევაფასო ეს მიმართულება და შთაბეჭდილებაც გაუზიარო ჩვენს მაყურებელს, როგორ უვლის კანს ქალბატონი ლელა. პირადად მე კომბინირებული კანი მაქვს, ამიტომ ჩემი რჩევა ხარ, რასაც მე ჩემს შესახებ ვიტყვი, ალბათ განკუთვნილია კომბინირებული კანისთვის, რამე თუ ზოგიერთი ზონა ცხიმიანი მაქვს, ზოგიერთი ძალიან მშრალი. შესაბამისად მე ვხმარობ თითქმის ყველა ტიპის კრემს და ყველა ტიპის საშუალებას, რაც კი გამოიყენება მშრალისთვისაც და ცხიმიანისთვისაც. საერთოდ ქალს უნდა ქონდეს ორი კრემი აუცილებლად. ეს უნდა იყოს ეს ჩემი რჩევა და გთხოვთ გაიზიარეთ. დამატენიანებელი, რომელიც უზრუნველყოფს წყლის მოლეკულის მიერთებას, გიდრატაციას და ღამის მკვებავი კრემი, რომელიც უზრუნველყოფს კანის დარბილებას, ის შეიცავს ვიტამინებს, მინერალებს, ბიოფლავინოიდებს, ანტიოქსიდანტებს, მას ექნება უფრო მეტად დაბერების საწინააღმდეგო და კანის რესტრუქტურიზაციისთვის აუცილებელი საქმეს გააკეთებს. თუ
წყალს არ მიერთებ და თუ დამატენიანებელ კრებს არ გამოიყენებ, უჯრედშორისი სითხე ამოვსებულია ჰიალურონის მჟავით, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი ნივთიერება გიდრატაციაში. თუ ის ამბობენ, რომ დაბერების პროცესი სწორედ მის ნაკლებობასთან არის დაკავშირებული. ჰიალურონის მჟავა თუ არსებობს კოლაგენი, არსებობს ელასტინი, უჯრედების მემბრანა მუშაობს, ნატრიუმი, კალიუმის ტურბოარხები უზრუნველყოფს რაღაცა პროდუქტის შეტანას უჯრედში და ასევე ანტიოქსიდანტური თვისებების გამოვლინებას. როგორც კი ჰიალურონი დაიკლებს, მაშინვე უჯრედების მემბრანა ფუჭდება. მაშასადამ ეს იგივე თევზები რო ვიყიდოთ და აკვარიუმში ჩავსვათ და წყალი არ ჩაუსხათ, იგივე იქნება სხვა დანარჩენ კრემებს თუ იხმართ და გიდრატაცია კანის არ აგაქვთ მიღწეული, თქვენ ყველაფერს დაკარგავთ. ჯერ უნდა იყოს გიდრატაცია, ბაზა აუცილებლად და შემდეგ მივიღოთ, გამოვიყენოთ მინერალებით მდიდარი, ვიტამინებით მდიდარი, ანტიოქსიდანტებით მდიდარი კრემები. მითვალისწინებთ თქვენს რჩევებს და შემდეგ უკვე შედეგს ვაკვირდებით და ახლობთ ერთ თვეში მოვიკითხოთ ეს ამბავი, დარწმუნებული ვარ თქვენი მაყურებელიც გაითვალისწინებთ, ერთი თვე არ გვეყოფაო, ბავშვებმა მომგიცხოთ, თუმცა გავაგრძელებთ რა თქმა უნდა, თქვენი რჩევა დამახსოვრებულია უკვე და შესაბამისად შედეგსაც ნელ-ნელა დავაკვირდებით, თუ ერთ თვეში შეიძლება პრინციპში უკვე წინ გადადგმული ნაბიჯები შევამჩნიოთ, სამ თვეში კიდევ უფრო დიდ შედეგს დავიღოთ. უღმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, არაერთი მადლობა თქვენია ქალების ნარატივის სერიალში, სხვადასხვა საინტერესო რჩევით და საინტერესო დიალოგით. დიდი მადლობა მოგბრძანებისთვის. ლელა ლომიძე, დერმატოვენეროლოგის სტუმრობდა გადაცემას. ქალების ნარატივი, ახლა დროა უკვე ეროვნული არქივიდან ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდეს და მაყო მაყაშვილის შესახებ არაჩვეულებრივად საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდოს პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, ტრადიციული რუბრიკის ფარგლებში. ნინი, მოგესალმებით. მოგესალმები გვანცა, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელსაც. ჩვენ ტრადიციულად საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონიდან გერწდებით და სწორედ აქედან გაცნობთ კვირაში ერთხელ ისტორიებს ისეთ ქალბატონებზე, რომლებმაც ახლო თუ შორეულ წარსულში კვალი დატოვეს და ერთგვარი ისტორიაც შექმნეს. დღეს ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო ქალბატონზე, ძალიან საინტერესო ცხოვრებით. მასზე ძალიან ბევრი გაგვიგია, თუმცა უფრო მეტ დეტალს გვეტყვის ჩვენ დიტო სილაქაძე, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება საგამოფენო პავილიონში. დიტო, დილომშვიდობისა, მადლობა რომ პირველ რიგში ხართ ქალების ნარატივის სტუმარი შორიდან და არა სტუდიიდან და მოგვიყევით მარო მაყაშვილზე, ქალზე, რომელიც ეროვნული გმირია საქართველოსთვის. და სახელთ და ვიხსენიებთ დღესაც როგორც ჟანა დარკი. ასეა ცნობილი. ჟანა დარკი. ჟანა დარკი. აი ძალიან რთულია ზოგადად ეროვნული გმირი გახდეს ადამიანი და მით უმეტეს 19 წლის ასაკში. და მე როგორც ვიცი, პირველი ქალი იყო, რომელიც გახდა ეროვნული გმირი საქართველოს ისტორიაში. ეს არის პირველი ქალი, რომელიც გახდა საქართველოს ეროვნული გმირი, სულ რაღაც 19 წლის დაიღუპა ის. როდესაც რუსეთის საქართველოს ომი მიმდინარეობდა 1921 წლის ომი, ის სხვა მოხალისეებთან ერთად, მედდებთან ერთად გაემგზავრა ფრონტზე და 19 ფებრუარს, როდესაც კოჯორ-ტაბახმელაში რუსული არმია უტევდა ქართული არმიის ნაწილებს, ერთ-ერთი ყუმბარის ნამსხვრევი მოხვდა მას თავში და დაიღუპა. ეხლა საინტერესო რა არის? შეიძლება ადამიანი დაიღუპოს ბრძოლის ველზე, ну რა თქმა უნდა ეს გმირობაა, რა თქმა უნდა ეს მისასალმებელი არა, მაგრამ გმირობის გამოხატულებაა, მაგრამ მარო მაყაშვილს კიდე სხვა რამე აქვს. ეს არის ძალიან საინტერესო პიროვნება, თვითონ რაც ჩანს მისი დღიურიდან. ну სულ 19 წლის იყო და მის დღიურში ჩანს ძალიან საინტერესო ადამიანი, საინტერესო მისწრაფებებით, საინტერესო მოსაზრებებით და აი რაც თავარია პროგრესისაკენ ორიენტირებული, როგორც პიროვნული განვითარების თვალსაზრისით, ისე აი თვითონ თავის სამშობლოს მოყვარული და აი სამშობლოს პროგრესის მოსურნე. და ანუ აი ეს ყველაფერი ერთად ჩანს მის დღიურში და ეს გამორიცხავს ერთ რამეს, რომ ის იყო ერთ-ერთი რიგითი მოწყალების და რომელიც შემთხვევით დაიღუპა ბრძოლის ველზე. ამას გამორიცხავს და სწორედ ამიტომ არის მარო გამორჩეული და სწორედ ამიტომ არის ის საქართველოს ეროვნული გმირი. ძალიან ბევრი გვსმენია მარო მაყაშვილზე, თუმცა უფრო შეიძლება თქვენ იცოდეთ უცნობი ისტორიები. ну ვიცით როგორ ოჯახში დაიბადა, შეძლებულ ოჯახში, იქ ეკატერინა გაბაშვილი, იქ ისეთი ადამიანები იყვნენ მის ირგვლივ, დღესაც რომ ბევრი ვიცით მათზე, თუმცა თქვენ შეიძლება იცოდეთ ისეთი დეტალი, რაც მარო მაყაშვილზე დღეს მაინც ჩვენთვის უცნობია. ну პრინციპში ხა მარო მაყაშვილზე საუკეთესოდ მეტყველებს მისი დღიური, სადაც მისი მოსაზრებები არის გამოთქმული, მისი სუბიექტური დამოკიდებულებები და ძალიან საინტერესოა ჩემს როგორც ისტორიკოსს არის მაგალითად მისი დამოკიდებულებები ამა თუ იმ ისტორიული ფაქტისადმი. აი ძალიან საინტერესო მომენტი არის 1920 წლის 10 იანვარს საქართველოს წინეს დე ფაქტოდ დიდმა სახელმწიფო
საქართველოსმა და ჩვენი ქვეყნის დიპლომატია ამისათვის წლების მანძილზე იბრძოდა, რასაც ქვია დიპლომატიური ბრძოლა და ამისადმი როგორ დამოკიდებულება აქვს მარო მაყაშვილს. აი ეს მისი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი დღე არის და აი მაშინ ჯერ კიდევ 18 წლის გოგოსათვის რამხელა მნიშვნელობა აქვს მის ქვეყნის ასეთ დღესასწაულს და მისთვის გამორჩეული დღე. ანუ ეს დამოკიდებულებები ძალიან საინტერესოა ჩემთვის და ზოგადად მოქალაქისთვის საინტერესო დამოკიდებულებებია. და მე კიდე ერთი რამ მინდა დავამატო, მარო მაყაშვილი მარტო არ ყოფილა ამ პერიოდში, აი მთელი ასე ვთქვათ რიგი ქალბატონები არიან, ვინც იგივეს აკეთებდნენ, უბრალოდ მათ შესაძლოა. თუმცა მაროს ვიცით, იმიტომ რომ მისი დღიურებიდან ვიცნობთ მას. მისი დღიურებიდან ვიცნობთ მას, თორე აი ძალიან ბევრი იყვნენ. დასტი ისტორიები მრავალია ამ პერიოდში. და 23 თებერვალს, როდესაც დაკრძალეს მარო მაყაშვილი და თბილისისათვის დაღუპულთა პირველი პარტია, ეს იყო თბილისის ძალიან დიდი გლოვის დღე. იმიტომ რომ ეს არ იყო ну უბრალო მეომარი არც ერთი არ იყო და უბრალო მოწყალების და არც ერთი არ იყო, მაგრამ მაროს იცნობდა თბილისი და იცნობდა საქართველოს იმ პერიოდში და ამიტომ მისი დაკრძალვა და მის სახელი აი მაშინვე ასე ვთქვათ ლეგენდით შეიმოსა და აი თუნდაც შემდეგ როდესაც ზაქარია ფალეაშვილმა დაწერა დაისი, ну სწორედ მარო მაყაშვილის სახელი არის ასეთი მოსაზრება და მე მგონი საფუძველი მოსაზრებაა, რომ მარო უბრალოდ არ ქვია გმირს და მარო მაყაშვილის სახელის გამო ქვია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ქალების ნარატივის სტუმარი და ასე საინტერესოდ მოუყევით ჩვენს მაყურებელს მარო მაყაშვილზე უცნობი თუ ნაცნობი ისტორიები. აი ასეთი იყო 19 წლის მარო მაყაშვილი. ჩვენ მომავალ კვირას კიდევ ერთხელ შემოგიერთდებით კიდევ ასეთივე ძალიან საინტერესო ქალბატონით, ასე რომ დაგემშვიდობებით მომავალ კვირამდე. უღრმესი მადლობა ნინი ამ მომწურავი ინფორმაციისთვის, მადლობა შენ სტუმარს მარო მაყაშვილის შესახებ საინტერესო ინფორმაციის მოსმენის შემდეგ ქორეოგრაფს კაშკაშა თეატრჩიას ასე დავარქმევდით ამამად ხვდებით ქალების ნარატივის სერიალში თეა მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ამ სილამაზისთვის, რომელიც ტრიალებს ახლა ინდივიდის სერიალში და რა თქმა უნდა გადაცემის სერიალში დიალოგს ვიწყებთ სიახლით, რომელიც პრინციპში უკვე რამდენიმე წელს მოიცავს, როგორც ვიცი, თეატრჩემ შექმნა ახალი სტუდია, უბრალოდ ჩვენ არ გაგვიმახვილებია ამაზე ყურადღება და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. რამდენადაც ვიცი, საკმაოდ დიდია სტუდია. როგორია სტარტი ახალ საფეხურზე? ახალი საფეხური რამდენად არის, არ ვიცი, იმიტომ რომ 6 წელია უკვე პროექტი არსებობს. არაჩვეულებრივმა არქიტექტორმა დათო გიორგაძემ გამიკეთა. ჭუბიკას მეუღლეა, ნინე ჭუბინიშვილი, გეცოდინებათ, ექსკლუზიური მხატვარი და ვიცი არაჩვეულებრივი ხალხი, უნიჭიერესი ოჯახი და ესე დამეხმარა დათო 6 წლის წინ შემისრულა მთელი ჩემი ცხოვრების ოცნება. მოუყევი მას ჩემი ოცნება და ისეთ მინიმალიზმში გამიკეთა, როგორიც მინდოდა პრინციპში ძალიან. იქნება ბეტონი, რკინა და ხე. იქნება ექსკლუზიური შენობა, იმიტომ რომ მართლაც განსაკუთრებული და განსხვავებული პროექტია. ჯერ არ აშენებულა, მაგრამ უკვე ერთ-ერთ ღირსშესანიშნავ პროექტად არის აღიარებული მშენებლების მიერ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული სამშენებლო კომპანია დამეხმარა ამ ჩემი ცხოვრების ოცნების განხორციელებაში. ეს არის სამშენებლო კომპანია ანაგი. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ზაზა ბურჭულაძეს, ანაგის გენერალურ დირექტორს, რომელიც მენდოდა დაიწყო მუშაობა ჩემთან ერთად, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ეროვნული საქმე კეთდება. მომავალი თაობისთვის არაჩვეულებრივი ადგილი შენდება, სადაც ჯანმრთელი, ლაღი, ლამაზი, კი ბატონო, მაგალითად გოგოების სტუდია იქნება. მხოლოდ გოგონების სტუდია იქნება. მხოლოდ გოგონების სტუდია. ქალების ნარატივის სერიალში გოგონების სტუდიაზე ვსაუბრობთ. თქვენ ცხოვრებაში კიდე იყო ერთი მიმართულება, სულ ახლახანს გავიგე რომ სამედიცინო სფერო იყო პირველი არჩევანი თეას მიერ. როგორ განვითარდა ეს მიმართულება? ბუნებრივია რომ ასეთი პროფესიის შეთავსება სამედიცინო სფეროსთან, რომელსაც ქორეოგრაფია ქვია, ძალიან რთულია. მუდმივი გასტროლები, მუდმივი სცენაზე ოვაციები და ცხადია ის აპლოდისმენტები, რომელიც გვავსებს ნებისმიერ დროს, ის არაჩვეულებრივი დეტალები, რომელიც ჩვენ გვახარებს. თუმცა რა იყო პირველი არჩევანის საფუძველი პროფესიულს გულისხმობ და შემდეგ როგორ განვითარდა სამედიცინო სფეროში? ჩემ თაობაში მე არ ვიცი რამდენად შენზე უფროსი ვარ, მაგრამ ჩემ თაობაში თუ ბავშვი კარგად სწავლობდა, აუცილებლად ან სამედიცინოზე უნდა ჩაებარებინა, ან რა ვიცი. იურისპრუდენცია უნდა ყოფილიყო. ეხლა უფრო მოდაშია იურისპრუდენცია, ვიდრე მაშინ იყო. მაგრამ მაშინ სამედიცინო იყო ძალიან მოდაში და რახან კარგად სწავლობდი და
5-ოსანი გოგო ვიყავი, ამიტომ მამიკომ გადაწყვიტა, რომ სამედიცინო ტექნიკუმში გადავეყვანი და თქვენი წინა რესპონდენტი ქალბატონ ლელასთან ერთად სწავლობდით ჩვენ სამედიცინო ტექნიკუმში. სწორედ მან მომაწოდა ეს ინფორმაცია და ძალიან გამიხარდა. იყო ასეთი ტენდენცია, ოჯახის ერთ-ერთ წევრს მაინც აუცილებლად უნდა შეესწავლა ქართული ცეკვა. სწორედ იმ ტენდენციებზე ვსაუბრობთ, როგორიც თუნდაც სამედიცინო სფეროს ეხება. დღეს როგორია თანამედროვე ქართული მშობლების დამოკიდებულება ქართული ცეკვის მიმართ? იცი არაჩვეულებრივი ამ მხრივ, იმიტომ რომ მე რომ მივედი ანსამბლში, მაშინ არ იყო ისეთი მოდური ქართული ცეკვა, როგორიც ახლა ახალ თაობაში. და ყველა მეკითხებოდა რა გინდა ქართულ ცეკვაში, რა. მაგრამ გადის დრო და ქართული ცეკვა ერთ-ერთი ყველაზე მოდური და ყველაზე ექსპრესიული და ყველაზე სასურველი ცეკვა ახალი თაობისთვის. აი ხო გიყურებთ და იმდენად დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენს პროფესიაზე. საიდან დაიბადა ეს სიყვარული თქვენთან? რა თქმა უნდა, იმ ანსამბლიდან, სადაც 15 წლიდან მუშაობდი, იმიტომ რომ იქ იმდენად ყველაფერი არაჩვეულებრივი იყო. დამოკიდებულებებიდან დაწყებული, პროფესიონალიზმით დამთავრებული, რომ აი იმ ხელა შრომა და სიყვარული და დრო და ენერგია იყო იქ ჩადებული 30 წლის განმავლობაში. ეს უბრალოდ ცხოვრების სტილად იქცა და ჩემი ცხოვრების უმთავრეს ნაწილად, რა თქმა უნდა და ახალ თაობაში ისეთი პოპულარობით სარგებლობს, რომ მე მიხარია, რომ ბავშვები მოდიან იმისთვის, რომ გაიზიარონ ჩემი გამოცდილება და ცოდნა და ის ენერგეტიკა, რომელიც ტრიალებს უკვე ჩვენთან, თანამედროვე ელემენტები თუ გაქვთ შეტანილი თქვენს ხელწერაში? ეთი რა არის, მე უპრობლემოდ შემიძლია შევცვალო, რაც მინდა, იმიტომ რომ ჩემია და მე არ ვარ სუხიშვილი და მე არავინ არ მებრძვის ჩემ თავისუფლებაში. ამიტომ აბსოლუტური თავისუფლება მაქვს, თან ბაზა მაქვს ბალეტის, კლასიკის, აქედან გამომდინარე, რასაც არ უნდა ვაკეთებდე, მაინც სხვა ფორმას იღებს. ხელწერა ყოველთვის არის. ხო, სხვა ფორმას იღებს. ახალგაზრდები თუ გიზიარებენ საკუთარ ხედვას, რა სურთ მათ? ყოველთვის. მე ჩემთვის ყველაზე საინტერესო არის ახალი თაობის აზრი. ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი და არ არსებობს ან მუსიკა შევარჩიო, ან მოძრაობა გავაკეთო, ან რაღაც ვასწავლო იმის გარეშე, რომ არ დავეკითხო ჩემ მოსწავლეებს, მოსწონთ თუ არა. და იმათ აზრს ვიზიარებ 100%-ით, 100%-ით ვიზიარებ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ყველაზე ობიექტური საზოგადოება ახალი თაობა. რამდენად მარტივად იღებს სიახლეს დღევანდელი საზოგადოება ახსენეთ, სწორედ თუნდაც ქართული ცეკვებში შეტანილი თანამედროვე ელემენტები. იყო სირთულეები, სერიოზული სირთულეები, ბრძოლები, მაგრამ ჩვენ არასოდეს არავის არ ვებრძოდით, პირიქით ჩვენ გვებრძოდნენ, მე ჩვენს ახლა მოვიხსენიებ იმ დიდ ოჯახს, რასაც უხიშვილები ქვია, მაგრამ ეს ეტაპი გადაილახა. დღეს აღარ მიიღო საზოგადოებამ ყველაფერი ახალი ძალიანიოლა და ეხლა პირიქით სულოდებიან სულ ახალს პირიქით. პროფესიულ დონეზე რამდენად ბევრი სწავლობს ქორეოგრაფიას? ბოლოს რასაც ვუყურებთ, ყველა სწავლობს პროფესიულ დონეზე. პრეტენზია და ამბიცია დაწყების არის. რა თქმა უნდა, ხო, აბა რა, სერიოზული ძალიან და მე უკვე ვინ როგორ შეიყვარებს, ვინ როგორ შეძლებს ამას რო აყვეს ფეხტა გაასწროს, იმის მიხედვით არის ყველაფერი. თქვენთვის რა არის ცეკვა და როდის გაჩნდა ეს პროფესიული სიყვარული უკვე ბავშვობიდან მოდის თუ შემდეგ 15 წლის ასაკში ახსენეთ, როდესაც უკვე იმ დიდ ოჯახს შეუერთდით. იყო ბავშვობიდან, პატარა ასაკიდან თუ გახსენდებათ ხადია, ის სიყვარული ხელოვნების მიმართ, რომელიც დღეს ნათლად ჩანს თუნდაც ამ დიალოგის დროსაც. 5 წლის თუ 4 წლის ვიყავი, ზუსტად არ მახსოვს. მე რა თქმა უნდა არ მახსოვს, მაგრამ მამა მიყვებოდა ხოლმე, რომ საკმარისი იყო ბალეტი ყოფილიყო ტელევიზორში, ნებისმიერი. მომენტალურად შეშდებოდი და ცრემლები მომდიოდა და ეს აღმოჩნდა ნიშანი ჩემი მშობლებისთვის, რომ მე მთლად გულგრილი ვერ ვარ ამ ხელოვნების დარგის მიმართ და სასწრაფო წესით შემიყვანეს იური ზარეცკისთან. ძალიან დიდი მადლობა თქვენს მშობლებს, იურის, დიდი მადლობა იმ არაჩვეულებრივი ხელოვნებისთვის, რომელსაც გჩუქნით და გააგრძელებთ აუცილებლად ამას, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალშიც მოვიკითხავთ შედეგებს ახალ სტუდიასთან დაკავშირებით, იმ ახალ თაობასთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენ გამოსხდით და დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდ შთაბეჭდილებას დატოვებენ ისინიც. აუცილებლად მობრძანდებით, თუ რა თქმა უნდა, კომფორტულად იქცენით თავი ქალების ნარატივის სერიალში და მორიგ საინტერესო თემებსაც შევეხებით. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა იმ დიალოგისთვის, რომელიც თიადარ ჩემ
კოვალჩუკა, ქორეოგრაფი, თეატრში სტუმრობდა ქალების ნარატივის სერიალს. დღეს პარასკევია, ვიტვირთებით. მაქსიმალურად შაბათ-კვირას უთმობთ კრეატიული აზრების დაბადებას და ორ შაბათს ხვდებით ერთმანეთს კვლავინდებურად. 11 საათზე TV პირველი სტუდიიდან პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ თემებზე ყურადღების გასამახვილებლად. საინტერესო და სასიამოვნო შაბათ-კვირას გისურვებთ ბედნიერად.